წარმოიდგინე, რომ წყალში იძირება დედიკო და ბებია. რომელს გადაარჩენ? ბებოს. ბებოს? დედიკოს არ გადაარჩენ? დედაც უნდა გადავარჩინო, კი. დედამ 9 თვე მატარა მუცელში. ხო, და ანუ დედიკოს არ გადაარჩენ და ბებიას გადაარჩენ? აუ, იცი, ორივეს არჩევა კი მინდა. ბოლო პასუხი მჭირდება. დედიკოს გადაარჩენ თუ ბებიას? იმედია ბებო მაპატიებს დედა. საბოლოოდ მაინც დედიკოსთან მივედი, დედიკოს გადაარჩენს. აჰა, შენ ორი პატარა გულსკვერცხი. წარმოიდგინე, რომ წყალში იძირება დედიკო და ბებია. შენ რომელს გადაარჩენ? დედას. დედას? დიახ. ძალიან სამწუხარო იქნებოდა რა, ბებია არ გადამეჩინა, მაგრამ მაინც დედას გადავარჩენ. იცი როგორი იქნება სწორი პასუხი? დედიკოს გადავარჩენ, ჩავხტები და ბებიასაც გამოვიყვან. დიახ. აი, ეგ არის ყველასთვის სწორი პასუხი. აჰა, შენ პატარა ბუსკვერცხები. წარმოიდგინე, წყალში იძირება დედიკო და ბებია, რომელს გადაარჩენ? რთული კითხვაა, ძალიან რთული კითხვაა, რომელს გადაარჩენ? ბებია. ბებიას გადაარჩენ? ბებია როცა მეჩხუმება მიცავს. აა, დედიკო რო გეჩხუმება, ბებია გიცავს. ეხა ეს ბებიას მოვალეობაა, რომ დაგიცვას. ისე ორივეს ხო გადაარჩენ? რა თქმა უნდა. აჰა, შენ დიდი კოშკი. წარმოიდგინე, წყალში იძირება დედიკო და ბებია. შენ რომელს გადაარჩენ? ვიცი, ძალიან რთულია. ბებია, ბებია, დედიკო? ხა. დედიკოს გადაარჩენ საბოლოოდ. ხო, დედიკოს არჩენ საბოლოოდ, მაგრამ ბებიაც უნდა რომ გადაარჩინოს. აჰა, შენ ორი პატარა პირამიდა.